მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ Brawl Stars-ის ვიდეოს. ეს რაღაცა პროსტა პატარა აკაუნტია, პროსტა ვიცალიჩ რაღაცები და ამ აკაუნტზე თუ გინდათ რომ მეორე ეპიზოდი გადავიღო პროსტა ისე. შეიძლება ამაზე თასებიც ავქაჩო და აგერ 904-იანი ფრენკი გვაქვს და შეიძლება მე ეს 1000-ზე ავქაჩო, ოღონდ თქვენ და თუ გინდათ მეორე ეპიზოდი გამოვიდეს ამისი, ეს ვიდეო ავიყვანოთ 10 ლაიქზე. ასე რომ და ძალიან დიდი მადლობა. 20 კი არა, საერთოდ 60 გადავცდით უკვე და 70-ს მივუკავშირდებთ ახლა აქვე ძალიან მალე. შეიძლება უკვე 70-ზეც არ შემიხედია. აზია რომ, მაგრამ მოკლედ ამ აკაუნტზე რა ხდება? აქ გვაქვს ლეჯენდარი. აქეთ პროსტა რაღაცა ისენი გვაქვს. აქეთ კიდე აი, ვაიცი და აი ესე გვაქვს. და მერე შეიძლება ბოლომდედაც მივიდე. ნუ თქვენ უნდა დამიწეროთ კომენტარებში გინდათ თუ არა. მოკლედ დავიწყოთ პირდაპირ. ეგრევე აქედან დავიწყოთ. და აქეთ ის რეირი ებს ავიღებ. მალე ჯაი ონგიც იქნება. უაი, უახ, ჩემი რა ხდება? ეს კორდელიუსი და ეგენი ახლანდელი არ არის, ეს ძალიან ძველი აკაუნტია. ესენი პროსტა წინ არ შემიხედია იმ იმეებზე და ხო და აი იმაში რა საჩუქრები რო ქონდა. მეათეზე უკვე მოგვცეს აი ესეთი სკინი. Snow Globe Nani-ს პირინც მოყვა და ძალიან საყვარელი სკინია, მერე გავტესტოთ ესეც შემდეგ ვიდეოში ოღონდ კაი, მოკლედ დავიწყოთ ახლა ჯერ აქედან და ბოლოში გავხსნათ ლეჯენდარის სარდროპი. მე მგონი ეს ძალიან ცოტა პატარა ვიდეო გამოვა, მაგრამ ჩვენ ვითამაშებთ მაინც. ერთს რამოდენიმე მატჩს შემოგთავაზებთ, ოღონდ რაღაცა ბრაულერით, რავი. ნახავ, მოვიფიქრებ. მე მგონი ამ ვიდეოში ჯაიონგს გავხსნით, ხო ჯაიონგს. იმედი არამე არ მოგვივა ამ ვიდეოში და არ დავიჩაგრები, თორე ძალიან ბუბე იქნება. რა სულ ეპიკებია. მედია რამე ამოვა, თორე გავაფრენ. ოკეი, მოდი გავხსნათ, დავაი, დავაი. ძალიან ცოტა დაგვრჩა, ამიტომაც რამე ამოვიდეს, გთხოვ. უკვე მოვრჩი, სადაც არის. 50 კრედიტი და აი, ეხლა იმას რო ავიღე. აა, უკვე შევიდა. აა, 300 მოგცა. ოკეი, ეს ასე ჩვენი ჯაი ონგი ავგროვეთ მორტისზე. ესე ამ აკაუნტზე თუ გავაგრძელებთ, კიდევ ნახავ მორტისის შემცვლელი რა არის. მე მგონი მორტისი, ტარა და ჯინი უნდა იყოს ალბათ. აზია რომ, მაგრამ უკვე დავამთავრე და არაფერი არ. ოპა, მითიკი. აუ, არაფერი. კარგი რა. ლეჯენდარი, გთხოვ, რამე კაი, რამე ბრაულერი რა. აუ, ის რა არის, რა თმინდა ფრენკის ისა. სტარ პაუერი. ჩემებს არ შეხედოს, ხა. კაი, აქედან ერთი ლეჯენდარი ხა ხო? დალაიქეთ, გამოიწერეთ და უეჭველი რაღაცა მაგარი ამოვა. აი, ერთი, ორი, სამი. აი, რამე გთხოვ. რა არის, ბრაულერია? ოპა, ეგ არის. აი ეტყობა გამოიწერეთ ხალხო და დასუბსქრაიბეთ არხი. იმიტომ რომ ბრაულერი ამოგვივიდა და ეს არის გრიფი. მშვენიერი. კაია რომ ბრაულერით დავაგდეთ და რაღა და არ შევრცხვით. ოკეი, 24 ბრაულერი. ეს კორდელიუსი ისინი გავხსნათ, მან გრიფიც სტარ პრაულერი რაში მჭირდება? ხო, კიდე სტუ, ჯეკი, ისინი კიდე რა ხდება? მისის დავაგდე. მისის ხო. ესე იგი, ძევანდელ ვიდეოში დავაგდეთ გრიფი, მაგრამ ესეთი პატარა ვიდეო არ არის, ის ძალიან პატარა გამოვა, ასე რომ ფრენკით ხო არ შემოგთავაზობთ რამოდენიმე მატჩი, ხალხო. და მოდით. იმედია არ წახვაგებთ, ხო? და ერთი ორი მატჩი მაინც მომიგოთ რა, შემდეგზე უკვე აი უკვე გამოვა ფრენკს ვქაჩავთ, ნუ ლაივი არ იქნება, პროსტა ვიდეო იქნება. თუ გინდათ ლაივი რო გადავიღო, დაწერეთ კომენტარებში. ნუ ამ არხზე დიდად ლაივები არ გვექნება. არ მგონია. უფრო ამ არხზე ძირითადად. ის იქნება ვიდეოები. და ამას ხო და იმის ეპიზოდი გამოვა მალე ფულის აგროვების. ეს მოკვდეს ეგ არის. აიღე ამორტის. აიღე. რო ბრაულერი ვართ ხო და რას გეუბნებოდით ის რომ მერვე სერია გამოვა. ხო და აქ მიწერთ ზოგმა მაფიოზი მინდაო, მეც მინდაო, ხელოსანი ესაო ხო და ამიტომაც ამ ვიდეოს დაწერე, ამ ვიდეო რა მჭირს? ამ ვიდეოს კომენტარებში დაწერეთ ქარ პარკინგში რა ხელოსანი გინდა, მაფია, პროსტა ახალი ჩემი მეგობარი, რაც გინდა და იმას იზამ და ეგრევე დაგიწერთ კომენტარს, აი ხვალ უკვე კომენტარს დაგიწერთ. დღეს თუ დაწერთ კომენტარს, რომ ის მინდა, ეს მინდა და მემატე რაღაცა, ხვალ პასუხს გაგცემთ და ყურადღებით იყავით და კოდს დაგიწერთ, ასე რომ ყურადღებით იყავით და ნახეთ. არა, ეს ჩვენი მორტისი იყო, რატო გაურაშე? აჰა, შემთხვევით გაურაშე. კაი, არა უშავს. ამას ხო ვერ გავარტყი რა. არა, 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 არ გამარტყა. არ გამარტყა. ოკეი, რამდენიც ასე მოგვემატება. რამდენიც ასე მოგვემატა? 4, 4 ეგ არის. ჩვენი 4. ეგ არის, ხო. ხო და უეჭველი დაწერთ კომენტარებში თუ გინდათ და ლაიქი და სუბსკრაიბოთ, ყველა რაც თუ გინდათ არ დამასუბსკრაიბოთ, ლაიქები მინდა. კაი. ხო და აი წამო კიდე ერთი რამოდენიმე ხელი ვითამაშოთ რა. უეჭველი დაწერთ კომენტარებში და ხვალ უკვე გაგცემთ პასუხს. ხვალ უეჭველი გაგცემთ პასუხს, ამიტომაც ამ ვიდეოში ხო, ვიდეოში აუ, რატომ მოვედი ელ პრიმოსთან, ეხა მომაკლავს, დამახტება და მომკლავს, აზრი არა აქვს. ხო და ხვალ უეჭველი პასუხს გაგცემთ, თუ არა და კომენტარებში რა დამიწერეთ, რომ რატო არ დამიწერებ რა კომენტარი რატო არ დამიწერებ? და მიჩვენეთ. იდი 10 ბრაულერი მოკალით ვინმე. აუ ამან ტვინ არა, აუ დავარტყი. ორის იმას მომასწრებ. არა ბული, არა, არა, გადი, არა. ეს დამიჭმეტა. ნაგავი ელ პრიმო. უბრალოდ ტყუილად 8000. რაც მოვიგეთ, იმის თასები დავიყრით უკვე. ეს რა იყო რა? აი მაიმუნი ელ პრიმო, მაიმუნი, უჩივლე. აი, მოკლედ, აუ ეს რა ბრაულერებია ჩემი რა. მიდი ამ ხელთ მოვიგებთ, ხო? და 900 არ ჩამოვცდები, თორე გავაფრენ. მერე პრაიმს ჩავრთავ. ხო და მერე შეიძლება ჩემ მეგობართან გადავიღო, საერთოდ ელ პრიმოს აქაჩვა ჩემ მეგობართან, ალისთან. შეიძლება და მერე რა ვიცი. თუ გინდათ Brawl Stars-ში დაგიმატოთ. ეგ ის დაწერეთ რა და მოგწერთ მერე კოდს და ეგ იქნება. მოგწერთ კოდს. ოკეი, 9 რა ბრაულერი ვართ დარჩენილები. აუ, ჩემი, აუ და მე ხა მომარჭობს ამ გადი აქედან. მე როდესაც 1000 თასზე მყავს, ესე სტრატეგია მაქვს მეგობრებო. თუ გინდათ ვაქაჩეთ. ეგრე ძალიან ბევრი ბრაულერი ამიქაჩია 1000 თასზე. ეს იყო მაგალითად ფრენკიც ამიქაჩია ეგრე, ედგარიც, ფენგიც, ისიც ასეც რავი, რამდენს სანამ ჩამოსვლი დაღამდება. ნუ ისედაც ღამე ვიღებ ამ ვიდეოს, მაგრამ გათენდება მოკლედ. ხო და ესე სტრატეგია მაქვს, რომ ბუჩქებში ვდგები და როცა უკვე ხუთი ბრაულერი იქნება, გამოდივარ, იმიტომ რომ ხუთ ბრაულერზე ან გიმატებს, თუ მე მგონი გიმატებს. ან ხანდახან, აი ეხა ხუთზე შემიძლია გავიდე, მაგრამ არ გავალ, აჰა, ოთხია, უკვე მომემატება თასები. ამიტომაც გავალ. ესე იგი კორდელიუსი, იგი ბროკია, პროსტა შელი არ მოვიდეს ჩემთან, თორე დამერხება. და გავალთ მეოთხეზე. აუ შელი, ჩემთან არ მოხვიდე, ჩემთან არ მოხვიდე ბიჭო. შო, შელი მკვდარია. უეჭველი მკვდარია. აუ აქ ბროკია, ოთხიან, ხუთიან, ექვსიანი. რომელსაც ხო, მოკლედ წავაგეთ. ნუ წავაგეთ რა, მესამეზე გავედით. თასები ხომ მოგვიმატა? 6 თასი მოგვიმატა. და ამით კიდე ვითამაშოთ რამე, რავი, სანამ რამე გაგვეხსნას. შეიძლება მერე Brawl Pass-იც ვიყიდოთ, ხო და აუ, ამის შესრულება დამავიწყდა, ამას სანამ შევასრულებ ერთი 700 წუთიანი ვიდეო გამოვა. ამას შევასრულებ შემდეგ ვიდეოში. ამას და ამას, ამას და ამას ერთდროულად შევასრულებ, იმიტომ რომ აქ ძალიან იზი კვესტებია ხოლმე. ხო, აქ დანარჩენი კვესტებიც არის, მერე შემდეგ ვიდეოში, რომელ ვიდეოში არ ვიცი ზუსტად, მაგრამ 36-დან 50-მდე იქნება გახსნები და შეიძლება აქაც დავაგროვო კიდე ამეებში რაღაცეები. ხო, 6 დღეში რჩება და 6 დღეში უნდა მოვასწრო ამეების დახურვაც, აი ამეების მთლიანად ნახეთ. ამას შეიძლება გავაკეთო, შეიძლება არა, აი სამი, მოკლედ 6 ამის მისია უნდა გავაკეთოთ უეჭველი. ხო, კაი, ერთი წავიდეთ და მოვრჩებით ვიდეოს რა. და არ დაგავიწყდეთ, რაც გითხარით. თორე ბევრი მიწერს კარ პარკინგში და მიმატეო, რატო არ მომწერე კოდი, ისა, ესა, ამიტომაც ამ ვიდეოში დამიწერეთ და ხვალ უკვე პასუხი გექნებათ. ამიტომაც ხვალ ჩემ არხს და ჩემს კომენტარებს შეხედეთ ხოლმე. სუპერ სამასები აი იმპერია საზიზღრობო ბრაულერი იმენა ძალიან მაიმუნობა. მე მგონი ჩვენი სტრატეგია გამოვიგანოთ მაგ რუბრიკებში ჩავდეთ და პროსტა გეჭვარავებით ეხლა. რა შევთ რო არ ხართ? აი. ბიბი თუ მოვა ოპა, ოპა. ის უკვე ბიბი მიცის რომ აქ ვართ. არა, აი ეს ნახე. არა, სურჯი, ოპა, ოპა, რა ხდება? სურჯები ერთ, რა ხდება? სურჯები კლავენ იმენა. ხო ეგრე მოკალით აბა რა. ეს სახელი არ შემცნობს, პროსტა მაწერია ჰაზლეტ, ჰასლეტ მაწერია, მაგრამ ჰაზლეტ ბს. ეს არის ჩემი სახელი, თუ გინდა Brawl Stars-ში ეს არის ჩემი სახელი, ხო. მოკლედ ამ ვიდეოს ქვემოთ დავწერ, პროსტა კომენტარად დავწერ იმას, Brawl Stars-ის კოდს დავწერ პროსტა ამის იმად და ანუ მოკლედ კომენტარებში რო დაწერ დამიმატეო, ქარ პარკინგის კოდს დაგიწერთ და Brawl Stars-ის კოდს კომენტარად დავწერ ეგრევე. რო დაიდება ეგრევე კომენტარს დავწერ, რომ ეს არის ჩემი კოდი. რა დავწერ? ერთად ვნახოთ რა არის კოდი როსა. აუ, მტვინი წაიღო. აუ, რა დროს მოდიო, მოდი, მოდი, მოდი. ვაიმე რა ხდება? ეგ არის მოკლედ. ხო. აქ ადგილები მაქვს, ესე და ესენი ვერ არიან. ამათ გავკიკავ მერე. და დამიმატეთ უეჭველი მოკლედ. ვისაც გინდათ ეს არის ჩემი აკაუნთი. აქ არის ფრენკი, აქ არის 67-ი. ბრაულერები არის ეს. დავაგდეთ ეს. არ ვიცი ვინ. კაი. ეს არის გრიფი, გრიფი დავაგდეთ. ხო და მოკლედ ასე. ხო და მერე Brawl Stars-ში რო დაგმიწევთ, დაგიმატებთ, მერე შეიძლება ერთადაც მოხუნდოთ ვიდეოები. მაგალითად ეს ავქაჩოთ მე. ედგარი არ მყავს ამაზე? ამაგა, ის გავაგრძელოთ მეგობრებო. თარდროპი. არ გვაძლევენ. რატო? ხო. მოკლედ, აუ, ნახეთ მეგობრებო, რამდენი ისა გვაქვს, შეიძლება მერე დაწერთ კომენტარებში რა ბრაულერი მოვხოდოთ. რაღაცა ბრაულერი მოხოდოთ, რაც გინდათ. მაგალითად იყოს ეს კორდელიუსი, ეს თქვენ რაც გინდათ, აი ეს არის ბრაულერები შეხედეთ. შელი, ნიტა, კოლტი, ბული, ელ პრიმო, ბარლი, პოკო, როზა, ჯესი, დაინა, რიკო, რა დარილ, დერილი, ჯეკი, ბო, სტუ, ნუ ფრენკს ისედაც ავქაჩავთ, ნანი, გრიფი, ბერი, ლუმი, ფინქსი, ჯაი, იონგი, სურჯი და კორდელა. პირი მეტკი და მოკლედ აქ დავამთავრებთ ჩვენ ვიდეოს, იმედია მოგეწონათ. თუ გინდათ შემდეგი Brawl Stars-ის ეპიზოდი გადავიღოთ, ეს ვიდეო ავიყვანოთ 10 ლაიქზე და 500 200 ნახვაზე. 500 ძალიან ბევრია. 200 ნახვაზე, ან 100, არა, 100, 150, ჰა, თუ 100. მოდი 100 10 ლაიქზე და 100 ნახვაზე დავდებ შემდეგ Brawl Stars-ის ვიდეოს.. დამიწერეთ კარ პარკინგში დაგიმატოთ, Brawl Stars-ში დაგიმატოთ. ნუ Brawl Stars-ში დამიმატე არ დაწეროთ, იმიტომ რომ კოდს დავწერ ეგრევე, რად გინდათ. მოკლედ თუ დამიწერთ კარ პარკინგში დამიმატეო, ხელოსანი მინდა ისაო, დაგიმატებთ ეგრევე, დაგიმატებთ და კოდს დაგიწერთ, თქვენ დაწერთ, რა მჭირს დღეს რა დავწერ? და ხო მე დაგიწერთ, თქვენ ჩაწერთ იმ კოდს და ჩემ იმას შემოხვალთ მოკლედ. ოღონდ ეს პროსტა კოდი გექნებათ. ვიდეო არ ვიცი ახლა მეორე სერიას როდის დავდებ, მაგრამ ესე გავაკეთოთ, ხო. გითხარით, ხო და მე ერთად დავდებთ ვიდეოებს. მაგალითად თუ გინდათ ჩემი ახალი მეგობარი ვიღაცა, რავი, ჯემალა, რავი, რაც გინდათ, ჯემალა გვყავს. თუ ჩვენ გვაქვს ადგილები, შეიძლება ხელოსანს არ ეცალოს, ამიტომაც შეიძლება ხელოსანი იყოთ, ეს ხელოსანს შეიძლება არ ეცალოს, ვინც არის ხელოსნის ადგილას. ჩემი გამო მწერია ეგ. ეგ შეიძლება არ იყოს, ამიტომაც ხელოსნის ჩამანაცვლებელი შეიძლება იყოთ, მაფიოზი, მაფიის ისა, თვითონ პოლიციაც შეგიძლიათ, მეგობრებო, პოლიციის ისა. შეგიძლიათ მაფიოსის დაცვა მაგალითად. მაგრამ ესე რა. და მოკლედ აქ დავამთავრებთ ვიდეოს. იმედია მოგეწონათ. 10 ლაიქზე და 10 ნახვაზე შემდეგი Brawl Stars-ის ვიდეო გამოვა. აბა ჰე და აბა ჰო, ნახვამდის.